სახელმწიფო მინისტრი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში ალექსი პეტრიაშვილი თელავის დემოკრატიის სკოლის მსმენელებს და ადგილობრივი თვითმმართველობის და გუბერნიის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრების დასრულების შემდეგ სტუმრებმა თელიანი ველის ღვინის ქარხანა დაათვალიერეს და ღვინის ჩამოსხმის და დაფასოების პროცესს დაესწრნენ. რას ეხებოდა საუბარი და რა განცხადება გააკეთა სახელმწიფო მინისტრმა შეხვედრის დასრულების შემდეგ? ნახოთ რეპორტაჟი. თელავის დემოკრატიის სკოლაში საქართველოს სახელმწიფო მინისტრი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში ალექსი პეტრიაშვილი სკოლის მსმენელებსა და კურსდამთავრებულებს შეხვდა. საუბარი საქართველოს ნატოსა და ევროსტრუქტურებთან ურთიერთობას და მასში გაწევრიანების პერსპექტივებს ეხებოდა. საუბარი შეეხო ასევე საქართველო-რუსეთის ურთიერთობებს და საერთაშორისო მისიებში ქართული ჯარის ჩართულობის აუცილებლობას. როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ დემოკრატიის სკოლის მსმენელები აცხადებდნენ, შეხვედრაზე პასუხი გაეცა კითხვებს, რომელიც საზოგადოებაში მუსირებს. შეხვედრით კმაყოფილი იყო სახელმწიფო მინისტრიც. დღეს დემოკრატიის სკოლას სტუმრობდა ბატონი ალექსი პეტრიაშვილი, მანისაუბრა საქართველოს ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, ასევე მიმდინარე მოვლენებზე საქართველოს საგარეო პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით და იმ პროგრამაზე და იმ მოვლენებზე, თუ როგორ მიმდინარეობს საქართველო ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების შეთანხმება. ამიმწურავად უპასუხა მინისტრმა იმ კითხვებს, რომელიც ამოვიდა ავტორისაგან. თვითონ თემა აქტუალურია და საინტერესო, ღირებული ქვეყნის დღის ესრიგის გათვალისწინებით. საინტერესო შეხვედრა იყო, ვირებული, და მე ვფიქრობ, რომ აუდიტორიამ მიიღო ის პასუხები კითხვებზე იმ კონკრეტულ თემაზე, რასაც ასოცირების ხელშეკრულება ქვია, რა პერსპექტივები არსებობს, რა საფრთხეები არსებობს, რა პოლიტიკურ ნაბიჯებს დგას ხელისუფლება ამ მიმართულებით. კოლავის დემოკრატიულ სკოლაში ტრადიციულად ძალიან ცოცხალი, ძალიან ღია და გულწრფელი შეხვედრა გაიმართა. ვისაუბრეთ ასოცირების შეთანხმების ხელმოწერის მნიშვნელობაზე, თავისუფალი ვაჭრობის მნიშვნელობაზე თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის. რა თქმა უნდა, საჭიროებს კიდევ უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდებას, თუ რა კეთილდღეობებს, რა ვალდებულებებს საკისრებს და კეთილდღეობას მოუტანს ჩვენ მოქალაქეებს, თითოეულ გლეხს, ფერმერს, მეწარმეს ახალი შეთანხმება. ალექსი პეტრიაშვილმა ასევე კომენტარი გააკეთა იმ ფაქტზე, რომ დაღესტანის და ჩეჩნეთის ხელისუფლებები საქართველოსთან საავტომობილო გზის გაყვანას ითხოვენ და განაცხადა, რომ ამ მიმართულებით ინფრასტრუქტურული სამუშაოები არ იგეგმება. მე არ ვიცი, რას ითხოვს რუსეთის ფედერაციის სუბიექტების ხელმძღვანელი პირები, მე ვიცი, როგორია საქართველოს ხელისუფლების პოზიცია დღევანდელ დღეს. ახალი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება არც ერთ ფორმატში არ განიხილება და საქართველოს მთავრობა შიგნით არ მსჯელობს ამ კონკრეტული პროექტების რეალიზებაზე. დემოკრატიის სკოლის შემდეგ შეხვედრა თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დარბაზში გაიმართა, სადაც სახელმწიფო მინისტრი ადგილობრივი თვითმმართველობების და გუბერნიის წარმომადგენლებს შეხვდა. იყო იმ ნაბიჯებზე, რომელიც ახალი ხელისუფლების ფარგლებში ქვეყანამ გადადგა ევროინტეგრაციის მიმართულებით, ევროატლანტიკურ ალიანსში გაერთიანებისა და ევროკავშირთან დაახლოების თვალსაზრისით, და კერძოდ საუბარი იყო იმ კომპონენტებზე, იმ რეალურ კომპონენტებზე, რასაც ქვია სურსათის ხარისხზე კონტროლის ამაღლება, ჯანდაცვაზე კონტროლის ამაღლება, განათლების დონეს სრულა, ანუ ყველა ეს კომპონენტები, რაც რეალურად ქვეყანას დააახლოებს ევროკავშირთან. მეკითხეთ, რომ ვარ ძალიან კმაყოფილი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ დავწმუნდი იმაში, რომ ჩემ ქვეყანას აქვს ძალიან სწორი კურსი შერჩეული. ეს კურსი არის ევროატლანტიკური სივრცე, ევროკავშირი, და ჩვენ ნამდვილად დავიკვირდებით ჩვენს ღირსეულ ადგილს, საქართველოს და ქართველები იმ დიდ ცივილიზაციაში, რასაც ევროსაბჭო, ევროკავშირი და ნატო ქვია. შეხვედრების დასრულების შემდეგ სახელმწიფო მინისტრმა კომპანია თელიანი ველის ღვინის ქარხანა მოინახულა და ესწრო ღვინის ჩამოსხმისა და დაფასოების პროცესს და ქარხნის ხელმძღვანელობას არსებულ ბაზარზე და სამომავლო პერსპექტივებზე ესაუბრა.